რა ვიცით კახა კალაძის შვილის ლევანის შესახებ, რომელიც საქართველოს ასაკობრივ ნაკრებში მიიწვიეს. კახა კალაძის ვაჟი ლევან კალაძე საქართველოს 17 წლამდელთა ნაკრებში მიიწვიეს და ის 18 აგვისტოდან გუნდთან ერთად შეკრებას რუსთავში გაივლის. რა ვიცით ლევან კალაძის შესახებ, სპორტული გამოცემა ლა გაზეთა, GS ინფორმაციით, თბილისის მერის ყოფილი ფეხბურთელის კახა კალაძის უფროსი შვილი ლევან კალაძე კარიერას სამტრედიაში იწყებს. მან თებერვალში კლუბთან ორიწლიანი პროფესიონალური კონტრაქტი გააფორმა. გამოცემა წერს, რომ ლევან კალაძე იმერულ კლუბთან ერთად რამდენიმე თვის განმავლობაში ვარჯიშობდა. ის 4 ნომრიანი მაისურით ითამაშებს და მცველის ფუნქციებს მოირგებს, ჩემი მთავარი მოტივატორი მამაა. მან დამანახა, როგორ შეიძლება შრომით წარმატების მიღწევა. იმედი მაქვს, მას ვაჯობებ და უკეთესი ფეხბურთელი ვიქნები. ჩემთვის კომფორტულია, რომ მეც მამაჩემის პოზიციაზე ვთამაშობ, რადგან მაგალითს მისგან ვიღებ, ბევრ რამეს მასწავლის და მეხმარება. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი კრიშტიანო რონალდოა. მამას შემდეგ ჩემი მთავარი მოტივატორი სწორედ ის არის. რონალდო შრომის მოყვარეა და მის თამაშებს ძალიან ხშირად ვუყურებ ხოლმე, განაცხადა კალაძემ ლა გაზეთა, GS-თან საუბარში.